მეგობრებო, დავწყნარდეთ, დამშვიდეთ მეგობრებო. დავწყნარდეთ მეგობრებო! მოკლედ შეგვიძლია დავიწყოთ, მე წარმატებებს გისურვებთ. მადლობთ. მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი ტურია დღეს თქვენთვის. დღეს ერთი თქვენგანი დატოვებს მასებს სამზარეულოს საბოლოოდ. ამიტომ გისურვებთ წარმატებას. დღეს გაქვთ საკმაოდ რთული დავალება შესასრულებელი და უნდა გააკეთოთ ისეთი კერძი, რომელსაც ექნება ლაპარაკის უნარი. ეს ნიშნავს იმას, რომ მე როდესაც კერძს ვკითხავ, კერძო, გემრიელი ხარ, კერძმა უნდა მიპასუხოს. კი, კონსტანტინე, მე გემრიელი ვარ. ამისთვის გააქვთ 30 წუთი. ამასე 3 2 1 დრო ჩაიტო. წავიდა. უშკა. თქვენ რატომ არ მიდიხართ? შებჯა, ოჩერეთში დგომა არ შემიძლია რა. რო შემოვლენ მე რეკავა. რა? კაი. იჩქარეთ. როგორ ფიქრობ, შეძლებენ ახლა? რას მომზადებ შენ ეს კონსტანტინე? აი იცი, მე არ ვიცი ზუსტად რას შეძლებენ და რას მომზადებენ. პრინციპში მთავარი არის ჩემთვის, რომ ისეთი კერძი მოამზადონ, რომ კერძმა შეძლოს ჩემთან ჭადრაკის თამაში. ისე ერთი ძაღლიც რო იყოს შიურში, კაი იქნებოდა რა. კი. ძაღლი რატო რა? რავი აბა, მაგეს ადამიანი არ შეჭამს და. კი, შენ ვიზე რას ამბობ? ოხრა ხუში და ქინძი ვერ გაგირჩევია ერთმანეთს. აი ერთი, კაი, ეს ხორცი მომეცი. კარგი რა, ნუ მპარავ ამ ხორცს რა, ნუ მპარავ, კარგი რა. აი აღარ შემიძლია რა. მთავარ ინგრედიენტებს მართვებს და კერძი როგორ გამომივიდეს კარგი, ა? აი ეხლა, აი ეს ტაფილო წამოვიღე, რომ არ მომპაროს. აი, კიდე მომპარა. მომეცი რა, ვინ ახარ შენ კაცო, მომეცი აქ. იჩქარეთ, დრო ძალიან ცოტა გაქვთ, ჩემი აზრით. ამ კერძისთვის 30 წამი უნდა იყმაროთ. მიუხედავად იმისა, რომ ერთი წამით აქ ეხვეწები, თორე აქ კებაბი ჩოდე, დამარე მე თავი კაცო რა. შეგახსენებთ, რომ ქალის ხორცი არ გვჭირდება, ჩვენ გვჭირდება თევზის კერძი. ზეგებია შეხვდი. რა მეკაცო, თქვენ რა რატო ხართ ორნი? ვინ არის ეს? აი ეს ჩემი მეუღლეა და მეხმარება. ძალიან ცუდი, იმიტომ რომ ეს არის მისტერ შეფი და არა მისტერ და მისის შეფები. ასე რომ ძალიან თუ დატოვეთ სასწრაფოდ მისტერ და სამზარეულო. ბოდიში შე. ერთ რჩევას მოგცემ, რომ უმჯობესი არის. უმჯობესი სანამ კვერცხს გატეხებ, კვერცხი გატეხე ქვაზე და არა დანაზე, რადგან ქვა უფრო ნატურალურ გემოს მომცემს. გაითვალისწინე ეს. კაცი მეუბნებო ქვით გატეხეო. მე ქვა საიდან? ესე იგი ბაზარში წავიდე ქვა ვიყიდო? ქვა რო ვიყიდო, ესე იგი ჯერ სხვა პროდუქტი უნდა წავიღო ბაზარში, 1 2 3 გავყიდო, ფული ავიღო, მერე ქვა ვიყიდო, მერე წყალში გადავუგდო რწყილს ჭიანჭველას უშველო. ვაი? სხვა ფარზე წავედი, აი? ერთი წუთით გაჩერდით. დავალება იცვლება. თქვენ კერძი უნდა მოამზადოთ შემდეგნაირად. თქვენს გვერდზე მდგომს, შეაჯდებით კისერზე და ისე მოამზადებთ. მოდი აქ გენაცვლე, დაიცა. კარგი, ვიხუმრე. აი რა. შეგვიძლია გავაგზავნოთ. აუ, შეგიძლია მარილი რომ ვთხოვო? კი, რა პრობლემაა, აიღე, აი. მადლობა. ესე იგი მარილი ვთხოვე რა, უბრალოდ და დაიწყო ერთი ამბავი, რომ ეს მარილი შენ იმიტომ წაიღე, რომ უკან აღარ დამიბრუნო და მერე კერძი ვეღარ გავაკეთო და რა ვიცი რა, იქ წიწაკის სპრეი შემასხა სახეში და მერე წიხლების დარტყმა დამიწყო რაღაცა ესე მე ჯაჯგურებ. იქნებ სიმართლე ილაპარაკოთ. არა, სიმართლეს ვლაპარაკობ, კაცო, რაც მოხდა იმას ვლაპარაკობ. გადაღებული გვაქვს უკვე ყველაფერი. მარილი რო თხოვე და იმანაც ჩვეულებრივად დაგიბრუნა. გადაღებული გაქვთ. აი, არა მეთქი შოუს ელემენტებს შევიტან თქო და უკაცრავად ბოდიში. მაინტერესებს გავსინჯოს სოუსი. ვითიც კერძს ამზადებ. ჩემი და იცი რა არის? კერძი იმდენად ცხიმიანია, რომ ენა მისრეალებს პირში, ამიტომ ცხიმი მოაკელე. გამოვასწორებ, აუცილებლად გამოვასწორებ, შენ პირდებით. აბა, ეგეთ რა ხდება? რა გაკეთებ? არ აქვს ცხენია შენ ხურ. ვაიმე, შებჯან, შინახარ. ვაიმე, ბუდიში რა შებჯან. ჩემი ქმარი მეგონეს უიფარებს საჭმელს იქ ვაფშე რა. მაინტერესებს რას ამზადებ? მე ვამზადებ საქონლის ხორცს, რომელიც ძალიან ორიგინალურია, მინდა გითხრათ. საქონლის ხორცი ძალიან სტანდარტული რა არის ორიგინალური ამაში? ანუ თქვენ რო ჭამას დაიწყებთ, მე ამასობაში აჭარულის ცეკვას ვიცეკვებ და ეს მიცემს მას ორიგინალობას. ნახოთ. თამაშის დასრულებამდე დარჩა 5 წამი. 5 წამიო! 4 3 2 1 ხელები მაღლა! ვარ! კერძები დააწყეთ მაგიდაზე. აჰა, всё. გავსინჯოთ პირველი კერძი. გავსევ მე. კარგი, გითხოვ. არ გამარჩევ თავზე. თქვენ სოკოლი მომზადებინათ? კითხე შეფჭა. კერძზე. всё скажу. ესე იგი, სანამ სოკოს მოვამზადებდი, მანამდე დავიწყე კეცის მომზადება. წავედი შროშაში, იქ მაგარი პროფესიონალი ტიპი ვნახე, რომელიც 2-3 დღეში გააკეთებს ამ კეცს და მანამდე სტეიკი გავაკეთე. მანამდე ეგ. ანუ ჩაწერე ცოტა ხანი დამირეგე ცოტა ხანში. კაი. ზოგადად. მე გავსინჯავ ახლა თქვენი სტემართით. ეს რისი ხორცია, როგორ თქვით? საქონლის? Конечно. იცით რა არის? საქონლის ხორცი იმდენად უმია, რომ მე მგონი იწველება კიდეც. ვაიმე. მაგრამ მომწონს ის, რომ დემოებით ვეთამაშება და აი ახლაც გავეპრანჭა ცოტა. იცის. აი გეწოდეთ. ჭამე გენაცვალე, დავაი. დავაი. ერთიც. დავაი. მოდიში კიშკა გამეხსნა. კარგით. დროა მეგავსო. თეფში რატოა ცარიელი? შებ კონსტანტინემ შეჯამა. რასა? კარგი, რა უნდა მოგემზადებინა? მე სტეიკს ვამზადებდი ღოღნაშოს სოუსით. სტეიკი ღოღნახშოს სოუსით. მარილით თუ მარილის გარეშე? სოლო. მარილით. კარგით. შეიძლება ხო? ოპ. ვიცით რა არის? კერძი ვიზუალური მხარით გამოირჩეოდა, უბრალოდ შიგ თავსი არ მომეწონა. მარილი თითქოს კუდამოძუებული გაიქცა თქვენი კერძიდან. მადლობა. მაგარია ხო იცი? ვახ, გაგიშტერა. კარგი, თემო შემდეგ კერძი მაგიდასთან. ხდება შეფ, ის რა მოხდა? უბრალოდ სოუსმა იმდენად იძალა და ჩემზე რომ და პირადად ძევლად ვიძენე თავი, ეს ხუმრობა იყო ჩემ. არ მოწონა. კარგი გავაგზავნოთ დაგემოვნება. ხო არ წაიქეცი. რა მომზადეთ? მე მოგიმზადეთ ქართული ფხალის ნაირსახეობა ბრაზილიური სოუსით და ინდური შიქთავსით. ბრაზილიური, ინდური შიქთავსით. საინტერესოა. ქართული. დიახ, ქართული. ბრავო, ძალიან კარგად გაიშალა ქართული გემოები ჩემს ორგანიზმში. ასევე ინდური სუნელები იყო საოცარი. და ბრაზილიური სალსა ჩემამდე ძალიან კარგად მოვიდა. ამიტომ ქართულს მიაწიქი. საგებია შეფ. აბა ვნახოთ. შეგიძლია ზევიდან თითი დაადო, რომ არ წაიქცეს კოშკი. აქ თვითონ ზევიდან დაადე თითი, რომ მე დანას გამოვაცურე, რომ კოშკი არ წაიქცეს. კარგია. მეორე თითი სუფთა გაქვს? დიახ, შეფ. ნამდვილად სუფთა გაქვს მეორე თითი? დიახ, შეფ. დაადე მეორე თითი. დიახ, შეფ. მადლობ. ჩემი აზრით, ამ კერძმა მე საქართველოს კუთხეებში მომოგზაურა. როგორც ჩანს, გადაცემა დამთავრებულა. მე დღეს ამით გემშვიდობებით. ოპერატორიც წასულა როგორც ჩანს. მოკლედ გემშვიდობებით, მეგობრებო. ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს. კარგად. ის ბაზიები რა ახლა გირობა თავისუფლება. ეს ერთი. რა გინდა მართლა გეო რა შენ არის რა ხალაბასაკები და ხალიბასაკები. შენი საუბარი. არა შენ რა შეიყვი რა შეიყვი რა ზოლიშველი რა. აბა და ახლა გასვალება შეიძლება გადავტარდა მომიჯნერებს. ნახვამდის. გამაჯურო. ბედნიერება. აზა ისროლე მე რაღაცა ვისეშინია მაგის. აი ამ თავრა და თავა. ისროლე. აი გაგოვარდებ ვინც გაიჭერს. სად ისროლა ახლა ეს? სად გადავარდა რას ახლა ეს? სად გადავარდა, აი ახლა. ვალამი რა შეძებ კაკო პროთეზი დაკარგე? პროთეზი კი არა, სამაჯურს ვეძებ. სამაჯურს ეძებ თუ? ხედავ შენ, აი ასე სიყვარულში შეიფარ და რატომ შეხიხდი დედი? იმე კი არა, მთავრობა შეძუხდა. კაკო, ვინმე არ შეძუხდება ჩვენ გულის და რა გადის ერთი ამინდი, ნახო რაცო ეს. ტემპერატურა ამოსალოდნელი საქართველოში. ხვალ ბათუმში +16 გრადუსი იქნება, ფოთში კი +17 გრადუსია მოსალოდნელი. რამდენია? 17 ბატონო, 17. კაი გოგო ხალათია. 16 გრადუსი იქნება სოფელში. 17 გრადუსი კაია. გრადუსამდე გათბება 13 გრადუსია ნავარაუდები ახალციხეში, ქუთაისში +18 გრადუსი, ხოლო ლენტეხში +13 გრადუსი. ხვალდაკვალ მიხეილ სააკაშვილი საქართველოში ჩამოსვლას აანონსებს. საქართველოს ჩამოსვლამდე არ გეტყინათ არაფერი თქვენ. უი ბედადი. ვალამი წელი ამტკივდა რაც ხა. ოი ბე. სუფთა მაიმი შესწრეფა. რომ მოვალ გეხედავ არ მოდის. აი ტკივა გეხედავ წევა. შეიწერის ტკივილიც ახლა იმას დააბრალებ, იშას. ერთი სხვათა შორის ვალამი მე შენზე ძალიან გაბრაზებული ვარ. ამჯერად რა მოხდა? აი რა მოხდა? იმ ტროპიკებიდან კარგად ჩამომიყვა აქეთ. ხო, მე მენატრა ჩემი რა ქვია აჭარა. ჩიმიყვა იქა და ნახო ხალხი, რამდენჯერ დაევდე ჩერდაკში, ზღვის სხვა ჩიმიძერე და უსმინე თურმე. რა ჩაგიტერ ჩაჩქერის ზღვას და უსმინე იმას. კიდე ჰაი რა ფერმენატრება ჩემი მახუნცეთი დიდი. იგზე რომ ძევდოდი და დინარეზე ევლაგებოდი ზაგარს მივღებდი და ისვენ უგან ძამევდოდი. მორჩი გალობას? ჯერ არა, ახლა მორჩიდე. გადაიყვანეს მეორე ტურში. ვალამი შენ იმდენ სიზამ ნერვებს მიშლი, კაკო დაგშორდები. დამშორდები? დამშორდი უკვე? არა, ხო. ახლა? აი, არა. ოდა თუ ამშორდები, წადი წყალი მომიდანე. აი მას თავიდან რა ფერა არ მეიზარ. ახლა და სალაპ შენადე. სალაპ შეგოიდა. სალაპ შეგამართო. აი, და მიშლის ხელს რომ ბაძაიცა მოდგეს ქალი და ოი ავდი. ვალა, მე რა გინდოდა კაკუ? არაფერი აღარ მინდა. აი მას რაც ხას რომ მაწვალებ თავიდან თქვი და ახლა მიდაჯე კიდე. ოი ბე. გაიშავიდა რა, ვიდეო. გაიშავი. ჟუჟუნა. როგორ ხარ? აბა. გეყურება. გეშიამოვნებას ვალან. ვალან. უღურე ახლა ჩემი ხელით გამოვასხი. ეს ხადამურ ჩემი ხელით გამოვწყარი. ღვინო არ ჩემი ხელით დაწუნული არის, გაიგე? ჩემი ხელით არის დაწუნული ზუსტად. თუ არ შეჭამდა, არ დალეთ მიგახცვავს იმავე ხელები დაგახცვა ვალა მიცვადი. ჭამე. ხაჭაპურია? ხე ჭამე ვალა. ხაჭაპურია? ხაჭაპურია, აბა, ჩემი ხელები, აბა. აბა. ძალიან გემრიელი უნდა იყოს. ეს რა არის, ქალო, პურია, ცარელა, სადაა ყველი? ჟურნალისტები ცხვირს ჩამოყენდა ახალ ამბებში ჩემი სიკვდილი. ჩემი სიკვდილი. ბაჭანი მივიზავა. ბაჭანი მოდის გულას მოვალა. მოვალა. ეს აქეთ ერთი. შენ ალბათ თოჯინა გონივა. შინაარსის გარეშე. ახალია? კარგი. მე ერთი რუსთაველი გოგო ვარ. როდესაც ჩემ თავს სარკეში ლიკრა და იგენი მომწონს, მეც აკად პატარა შავი გოგო. რომელიც ვალამი, მაი ჩაქმის ტუნელი დაკეტე ხარაბუზა არ შეგიძრეს. ტორტის ნაჭერზე. უღურე, მე გეწონა, კაია? არა, კაი, ახლა შონერა კაი ქალია და. ახლა მე რომ მასე რომ ჩემს ვა, აი დუნდულები გეუბერო, იგენი, კაი არ ვარ? ეღოფა ვითომ მარტო დუნდულებიც გავე რა. ახლა მეიცა კაკუ და შეხედე. აჰა, რაფერ ახლა არ დამომიხდეს? არა. კიდე ჰაი. გულნაზი, 74 წლის ქალი კიდევ კაი ხელში ვარ. შენ კარგად ვარ, შენ ხელში, ვალამი. 75 კი არა, 80 ხას ხარ, ქალო უღე 80-ის. 80-ის ვარ თუ? კიდე ჰაიდე 74 წლის ქალისავებ და გრიალობ იქეთ აქეთ და 80 წლის ყოფილ ხარ გულნაზე. ჰე ახა. ბალან. გავაკეთე, ბალან. ოდი და ხაჭაპური? ჰე ახლა მიმასკე, ჩაგლებ ხო გაქვს ისე თემშები, მულა. ჟუჟუ, და შემიძლია რა და არა. ხო, იმასკე და ახლა ის ეს რა არის, ქალო, ეს მარტო ყველია. სადაა პური ხაჭაპურიო და? რა გქონდა ჟუჟუნა? ყველი მესქინა, კაცო, ცომის მოძევა გამავისა, ბალან. უცებ. ახლა უყურე, ორი წუთი, უყურე. რა იქნა ამერიკა დემოკრატი 77 წლის ჯო ბაიდენი გამოაცხადა, რომ მას პენსილვანიის საარჩევნო კოლეგიის 20 ხმის მიმხრობა შეძლო, რის შედეგადაც მან მოიპოვა 224 დელეგატის ხმა, რაც გამარჯვებისათვის საკმარისზე მეტია. პრეზიდენტი ტრამპი დამარცხებას არ აღიარებს და ხმების გასაჩირებით იმუქრება. დემნა დევდარიანი გვერდზე. ვინმე არა, არავინ არ დგას, რას მაბლაყვებ? ამ ხელა კაცი აქვს თქვენი ავალამი. აი, აქეთ კი მოვიდა, მაგრამ ჩვენთან მიმოვა და რა გვეშველება, რა უბედურებაა, რომ დაახოცეს ერთმანეთი და რა დღეში ჩაგდეს ქვეყანა ამ უმსგავსოებმა ამათმა. გაგო, დაწყნარდი, გაგო. დაწყნარდი, ხო. ასე და შენც გადაართე იმედზე. ნახოთ იქეთ რა ფერ ცხოვრობს ხალხი. ასე გადართე, აი, რა ჭირს ამას, აღარ თავს, თორე გადავრთავდი. რა დაემართა, რა უბედურობა ამ პულტს. აი, მე რომ მარყოლოდი. მეორე პულტი არ არის? რომ მარყოლოდი ვალამი. აჰა. რა გეშველებოდა? რა უნდა ქალო პულტს უბესი? აგზე თბილათა ბატარეიკა აციტენება და დიდხანს ძლებს. ძალიან სუსტი დაიჭირა. საშინელი სიცივეებია. ოი შუშუნა. იმას კი ახლა მე ღამე გადაიფარებ და თბილაში იქნებ. ასაში არა ვალამი შენ და მომწყილება უნდა ყველა. რა არის ქალო ეს ფიცარი რაც მინდა? რა არის მაგი? ფიცარია? არის ჟუჟუნა ცავ ამ ფერი შეყვარებული რა ფერი? ფიცარი რაც მინდა ქალო? აბა ფერში რა შეუგექნა რა? რა ვიცი ვერ რა შეუგექნა მაშალე დავა. ეს ქალი გადაი. ორი წუთი. იმ ტაქსისტმა ვაფშე მდაღუპა, გაგო ვაფშე. კიდე ერთი გადამერთე სერიალზე და გაფიცებ. უყურებ ერთი მევსვენო. რა დროს სერიალია, ქალო, გენგრევა ქვეყანა თავზე. ვაჰაი მას, რას ლაპარიკობ? მეიცა. რას ლაპარიკობ, მაგას ლაპარიკობ. აგენგრა და დაგექცა თავზე ყველაფერი. კიდევენ კაი ზიამდი მიტოვა. აჰა, ახლა გადაართე. აბა კაი ნარცხვარი. აბა კაი ნარცხვარი. ოი, ჟუჟუნა. კაი ნარცხვარი. ეს არის ისა. რა ქვია მაგასო? რა არის, ქალო, ეს? რიჟა. ჩაიდანი რა თმიდა, ქალო? აი, კიდე. ჩაიდანია ეს, გასო? აბა გარზე რა დავსკი მე გასულ. ჟუჟუნა, არ იცი რა დავდივი. გამოდი, ქალო, მე მგონი რაღაცა მეტი სახლში და მიხედე. რა შეშება? გამოდი, დამწვილი შენგან, ქალო, გადი გასედე. ვაი მას, გაცნე და მეიგო დეიწყო. გაცნო და აი, მიშა, ქალო, დაგეწვა, სახლი, რა გააცილება რა გამამურწმული, როგორ ვიყარ? მიშა ბიჭიკაშვილი, კაი. ვიგავ არტურე გამოდის, არტურე. დაგეწვა, ქალო, სახლი, დაგეწვა. უბედურება და გადავაჟარებ. მაგას კალი სადაა, გავაცი, თორე დაებუდა. სახლი, ქალო, სადაა? საიწყება, ეს უბადურება, დაიწვა სახლი. რა არის? ვაიმე რა გავქნა, რომელი საათია, კაცო, ბავშვი სად არის? ვაიმე. ავტობუსში ხო არ დაეძინა? დედა რა გავქნა? მსუბუქი ყოფაქცევის ქალებმა ხო არ შეაცდინეს, არ დავიღუპო. ვიმე გაბო, რას აკეთებ ბიჭო, რა გძინავს? ადექი კაცო, ბავშვი არ ყოფილა საქმე. გაგიჟებული ვარ ყმესო, რა გავქნა? დედა რა არის ქალო ეს დარო რა არის? რა რა არის და რა გაძინებს კაცო, ბავშვი საქმეში არ არის. დაურეკე გაჩედი, ნუ გეშინია კაცო. ყველაფერი გარკვეულად ზარი გაუშვი უკვე კაცო. ყველაფერი კარგად არის. მერე გადმოგირე კა. უფ. არა. მაშინ რა იცი კარგად არის თუ არა? თვითონაც გამოუშვა ზარი, დაწნადი რა. აღარ შემეჯა ძილი არ მოსედება არა მაქვს რა. ჯერ ერთი მაგის ასაკის რომ ვიყავი 90-იანებში ხო, ამ დროს გავდიოდი ჩვენ სასეინოდ. სად გადიოდი 90-იანებში? ტრანსპორტი არ იყო და დენდე შესად ჯადაბაში დადიოდი. ტრანსპორტი და ერიკე დუპლეტი ქალე. კაღაზბეტერი არ ყავდა? კაღაზბეტერი დავდიოდით გოგო. იქ რო ეკენა მე ჯაჭვი რო წაიღო მამამისი. აღარ შემიძლია რა. არ ვიცი მე 1-2 საათი დაველოდო და დავწვეთ. რა 2 საათი დაელოდო ერთ საათი სამსახური მეწყება, სამსახურში მივდივარ, გამოწინება არ მინდა. მუშაობ და ხო ჩემს მეგრეთი კრები შევუტანი. წელებზე დაიდგა ფეხში ხო დირექტორ და მოუწე. და არა რა კარგი ბავშვი იყო. 5 წლამდე ესე იგი როგორ კარგად იქცეოდა. მე რა მოხდა რა ურია რა არის. არა მაგრამ ეხა ის არ გამწარებული არა ომოვა. ერთო დავადო თავს. კარგი დარო, კარგი გაჩერდი. ეგ თუ არა სამამე ქალი. რა უნდა ცემ ერთი. მაგას არ ვაცემ. ეგრეც არ არის ეხა საქმე ცემო და გამარჯობა. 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 აი ცანით რა ეს ნინია, ეს დედა ჩემია და ის მამა ჩემია. გამარჯობა შვილო, გინაცვალეს. აი ჩვენ ოთახში შევალთ, ხო? კარგი მამიკო. როგორც შენ იტყვი შვილო, რა ვიცი, ოთახში შედია, საქმე შენია, რაზეა საუბარი, გენაცვალეს აბა ბიდი. სადაც შენ გინდა. გოგო, შეხედე რა ლამაზი გოგო იყო? ხო ნამდვილად ჩვენი შვილი იყო, ვიცნობი რა? როგორი საათია, სულ აღაბია და იუმორი უწე რა? ჰა, დარო. ვინ არის ეს გოგო? ვინ არის? შვილთან ერთად რას აკეთებს ოთახში ამ შუა ღამეზე? არ ვიცი, დარო, ვინ არის, მაგრამ კარგი ოჯახის შვილია. რა იცი, თუ არ იცი ვინ არის, რა იცი, კარგი ოჯახის შვილია თუ ცუდი ოჯახი? კარგი, დარო, კარგი. შეხედე რა ფეხები ქონა, მაგ ფეხების პატრონი. ეხა დამიჯერე, ცუდი დედმამის შვილი იქნება? ჰა? მე არ ვიცი კარგი ფეხები და კარგი დედმამის შვილობა. ხო. ეხლა წინასწარ გავფრთხილეთ. აუ, დაიწყე. სანამ რამე მოხდება, მე ბოს სახლში გაჩერდი, ქალო, რა გაჩერდი იქნება მეცადინეოს, ბავშვი მეცადინო დამოვიდა იქ. აი მაგას ნერვიულობ რომ სხვაგან არ იყოს ნამეცადინები არ დამიღუპოს. ვაიმე, დამიწყო ხა ამას, სხვაგან არ იყოს ნამეცადინები და ის არ იყოს და ეს არ იყოს. ვინ იქნება, რა ვქნა, რა არის? შეიძლება საერთოდაც ეხა ცოლობას და იმას შეიძლება ნაშა უბრალოდ. კაცი რა ქალი ამოიყვანა ნაშა. რას მელაპარაკები, მაგას არ დავიჯერებ, რომ ჩემმა ბიჭმა სახლში ნაშა მომიყო. თანაკლასელია? ჰა, მით უმეტეს. ამ დროს რო თანაკლასელი გამოყვება. ის ნაშა აბა რა ჯანდაბაა, მითხარ. მითხარ. რას აკეთებენ ეხლა ოთახში? ეხლა განახო, რას აკეთებენ თუ? რა ვნე მე ეხლა ჯერერები თავიხედე დედის დარო. ნუ შემჭამე იცოდე არ იმას ქნა ეხლა არ გამაღვიძო და არ დაიწყო ისინი. რა შენი გაგო გაწია ეს კიდე რა. დარო, გიგანტიჩმა ქალი მოიყვანა სახლში გოგო. რა იყო არ შეიძლება? არა, როგორ არ შეიძლება ქალო, მაგრამ ვინ არის, ვინა? ნათესავის გოგოა. ნათესავი. ხო, გიგანტიჩს გაყავს ხოლმე რა ვიცი მიყავს. გული შეგიწუხდა შენა. აი, ყველაფერი გადაღებული მაქვს და რო აბა დაინახე. კაფეში რო ერთად აზიან, დაინახე. ეს უკვე სადარბაზოში რო შემოდიან ერთად და აგე? აჰა, ლიფტში რო ერთად არიან. ქალო და გამაგებინე ბოლოს და ბოლო ვინ არის ეს ქალი, ქალო? რა გახდა გაურკვეველი გენაცვალე რა არის? რა გაგამწარა, ქალო, ხუთი ქმარი ყავდა ბავშვებს ვერ ითვლი, ვერც იგებ რომელისაა. ბაბა რა ვიცი, რო დამაგებ ხალხს არ ვიცი. წადი რა, შენი ნერვეულობა მინდა გიშტაფკება რენამებმის უკვე. რა ვქნა, რა გავქნა, როგორ ლავაში სად? აგერ მაგ დედა, შენ იჭირი მე ლავაში, შენ გინაძალე დედა. მომე. შენ გინაძალე დედიკო. მომე. გამოდი ბიჭო. გამოდი გავიგე, მოდი. გოგო, დამაძინე. მოდი. დაცვადე, დამაძინე. რა ჯანდაბა გინდა, რა გინდა რო არ მასვენებ, რას? გავიგე ბიჭო. რა გაიგე? დაჯე უნდა გითხრა. დავჯე, აბა. ო, თონეს ხსნის. ო, შეგენაცვალე. აი, შენ უნდა გამოშვი დაფინანსების პროექტები. გეუბნები, ესე იგი ეტყობა, ეს არის ეს მუშახელია ეს გოგო. მუშახელია, ხო. ისე რანაირი თაობა მოდის და რო რა, არავისი და არაფრისი არ არიდებათ რა. ვაიმე რა გავქნა, როგორი მორიდებული ვიყავი, ბავშვი რო გავაჩინე, მერე გითხარი ჩემი სახელი, როგორ მწვენოდა. რა თავის უბედური იყავი შენ, რა სამო, სანამ ბავშვს ძუძუსწამა არ დაიწყო, მანამდე შენი მკერდი ვერ დავინახე. რა სხვა რა. მიდი და რო ეხლა მიდი და ნუ ღანერვიულობ. არა ვინ იქნებ? ეხლა რა მაინდა ვიმსჯელოთ, აბა. აბა ეხლა ამასთან იმსჯელოთ კიდევ რა. მეგობარი თუ არ არის? ხო, მეგობარი თუ არ არის? თანაკლასელი თუ არ არის? ამ ხანაგე მას ვინ არის? ვინ არის? მას ვინ არის? აა ცოლი ხო არ მოყავს ბიჭო? რა ცოლი ეგრევე ცოლზე რო მიდიხარ, რა ცოლი, რატოს მაგის ცოლია კაცო? რა ცოლი? მას ვინ არის? აბა ვინ არის კაცო, გამაგებინი ადამიანი ვინ არის? მეგობარია გოგო იქნება, რა მოგივიდა კაცო, უბრალოდ მეგობარია. მეგობარი? არ ვაი ჩემო. შეგენაცოლოს მამ, ხო? შევიტან. მიდი მამა, შეგენაცოლოს მამა. დაუმეგობრდი 1 2 3 ჯერ 4 დაუმეგობრდი, მიდი მამა. სამი ყავა გაგვიკეთე. უი, რასა? აი, გეში. შვილიშვილიც მოუსწრიათ უკვე. თა ყავის მსმელი შვილიშვილი, გაგო. კარგი ხა, არ დაიწყო, არ ატეხო. არ გაგიჟდე ხა რა. გაჩა ეს რა ხალხი ეს რა დაუბეჯი ხმა გადავალ ჭკუიდან უკვე აღარ შემიძლია. რა გინდა, რატო გადადიხარ ჭკუიდან? რა უნდა მიდოდეს? შენ მე ამ დროს სახლში ამიყვადი? რა გინდოდა ამ დროს ჩემთან სახლში? ბუთკა მასქვიშიც ვაკეთებდით იმას, ეს გაკეთებაც გვინდოდა და. ისთვის ამ ჭურჭელი დამერეცხინა თუ რა გამეკეთებინა? რა დედა, შენ გინაჭალე რა მითხარი იცი დედიკო. ძალიან ნერვიულობა აღარ ვარგი არაფრად რა არის ცოლი მოიყვანე. და მაინც შვილო ხო იცი და. გოგოა პროსტა. არ გავიგე რა გოგოა, მაგრამ ნუ რა არ მეგობარია, ახლობელია, ვინ არის რა? ქალია დედა. რაო? გავიგე ყველაფერი. რა გაიგე? ქალი ყოფილა. არ არსებობს. რას ლაპარაკობ? არა გაქვს სახუმარო საქმე. რა გინდა გოგო, რა გინდა რა? არა, უნდა გავიგო. უნდა გავიგო, რა ხდება? მოვისმინე. გოგო, სულ გამო. არ გამო. გაჩერდი ერთი წუთი. ვაი, ტერი გარდა. ვაიმე. ვაიმე. აი, ხო, ქალო რა. ვაიმე დედა. დედა ჩემი. რა გინდა? სირცხულია, ყველა შენ როგორ მარცხო. რა ჩაელეწი, ადიქი გოგო, რა ჩაელეწი. ჩატა! შულო, მამა. ვაიმე, არ დამღობა დედა გენაცვალე. არ გადამიქცი ოჯახი დანადადე. დანადადე ვაიმე. ვაშლი უნდა გავთალო, ქალო, ვაშლი. ვაშლი? ამაყენე. გამოდი გოგო და ნუ გადიხარ კი აქ. დანადები მაგათ თავი. არა ვერ გავიგე შიგნით რა ხდება. იქნება რამე მოიფიქრო კიდევ ახალი რამე აბა. ტკბილეულში. რა ტკბილეულში? ტკბილი მე დამიტოვე, გეხვეწები. დილას ჩაიგზე ტკბილი მე დამიტოვე. გეხვეწები, გამოდი გოგო. ტკბილეულში. მოდი იცი რა არის, დუპლეტი ქალი რო დადიხარ, არ იცი როგორ უნდა გამოიყვანო, როგორ უნდა შეხვიდე მიზეზით. გამოდი ახლა. მიდი აბა. ეხლავე ვითომ წიგნი მინდა. უყურე. მეგორე. ზუსტად ეს წიგნი მინდოდა. რა გინდა, ქალო რა? არა, წყალს შევაწოდი ეხლა. წყალი უნდა შევაწოდო. სად არის? ერთი წამი. მოდი ბაბა, ხო? ერთი წამი. ეს. ვაიმე ვიღაც არის დედა. გამოიწე, მე მივხედავ. და ისა კუთხეში დავждები აქ. ეხლავე გენაცვალე, ეხლავე. ვინ არის? მოდი გენაცვალე. საბუთები მოვიტანე. საბუთები? რა საბუთები? რა საბუთები? საბუთები რა ვიცი, რაღაც საბუთები. აი მე მოიტანე საბუთები. ეს გამოგართვეთ ჩემია. მადლობა. რა ხდება აქ? თქვენ აბა ეხა გარეთ გამოდით მართლა. გარეთ არ გინდა. უბრალოდ რა შიგნით ერთი მაინტერესებს რა. რა ხდება აქ? რა ხდება? ეხა უნდა ვიცოდეთ მამა, ჩემო შვილო. აროჩი, აი ეს ოთახია მისაღე, აუ ერთი წამით. ეს ოთახა მისაღები, არჩე იქეთ ერთი საძინებელი, აბა კარჩე ესაა რა. კაი, გასაგებია. ეხლა ხელი მომიწერეთ ამ საბუთებზე და დავამთავროთ. კაი, მოგლეთ. ესა. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად. რა ხდება შვილო? რას მომიწერე? რა ხდება, რაღაცა შეასაქმე? არაფერი, პროსტა ბინა გავყიდე რა. რა ბინა, მამა? ეს ბინა მამა? ხო. 30 წელი, მამა, ეს ბინა. აი, დაიკიდე. ზატო თავანს ჩავაბარებ და შვილი არ გაგიფუმფლობდე. არა ხო მამა? არა ხო, ეს დამისახე. აუ, დედა, ხვეწე რა. ხო, უსახკაროთ ვარ, მაგრამ ამეთ გარეთ ძალიან არციო ეხა. აი დედა, სხვის სახლში ცუდად ნუ გახდები, წამო. წამო დედა, გარეთ გახდი ცუდად კორპუსებთან დედა, წამო. ამა, იქეთ შევაწუხოთ რა. ამა, გარეთ შევაწუხოთ. მამა, სახლი მამია, მამა, სხვის სახლში უხერხულია, ეს სახლი მამა? ეს სახლი სხვისია, მამა.